რადიო უცნობი წარმოგიდგენთ ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. აი როგორ ინარჩუნებთ მის ვარცხნილობას, როდესაც ხარ მეორე დილით ადრე წასასვლელი და საღამოთი და გაისწორებთ მას. ბალისე რო დადო ხოიც განადგურებული ხარ. არ ვისწორებთ მას. გააქ ეს პატარა საკინი, თავის საკინი. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6-დან 7 საათამდე რადიო უცნობის ეთერში ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. ხოლო კვირას მთელი დღის განმავლობაში მოისმენთ გასული კვირის საუკეთესო მომენტებს.